Kunjma, Graklianis Goraze, sensatsiouri aghmochenebi, tserakvis pirvelive dartqmis shemdeg moitana. Mistikuri tsnobebi tsavse Graklianis ekspeditsia 2009 წლიდან მიმდინარეობს. Იქ სადაც ახლა თანამედროვე ავტობანი გადის სოფელ იგუეცსა და სამთავისის არეალში, ოდით განვე გზა იყო. ისტორიკოსები მას კასპიისა და შავი ზღვის დამაკავშირებელ გზაგასაყარად მოიხსენიებენ. Სწორედ ამ გზის ნაპირზე მდებარე გრაკლიანის გორაზე უხსოვარი დროიდან 2 მილიონი წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ ძველი გრაკლიანელები. Ეს ნაგებობა არის ძველი წათაღრიცხვის მეხუთე საუკუნის, ანუ 2500 წლის წინ არის აგებული, რომელიც სამი სათავსოსაგან შედგება. ჩვენ ამის გათხრამდე საქართველოს ტერიტორიაზე, აღმოსავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე, ამ მსგავსი პერიოდის საერთოდ არ ჰქონდა არანაირი ნაგებობა და ითვლებოდა, რომ ქვეყანა ამ პერიოდში ძველი წათაღრიცხვის მეხუთე და მეოთხე საუკუნეებში დაკნინებას განიცდის. როდესაც ალექსანდრე მაკედონელმა დაიპყრო ბაბილონი, იქიდან გამოაგზავნა ლაშქარი კავკასიის შესაერთებლად და აი სწორედ ამ პროცესს, ამ ლაშქრობას ემსხვერპლა ეს სამოსახლო. ეს ერთ-ერთი ეტაპია ამ სამოსახლოს ისტორიის. აქ მცხოვრებთა ყოველდღიური ყოფაცხოვრების ნივთები ადასტურებს, რომ გრაკლიანელები მშრომელები და მორწმუნეები იყვნენ. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, არქეოლოგიური კვლევების თანახმად, აქ იყვარა სპონტანური დასახლება, არამედ ორგანიზებული საზოგადოება, სადაც იცავდნენ ტრადიციებს და ამზადებდნენ ესთეტურ ნივთებს. აი ეს ნახეთ, კერამიკა, ანუ თავის ადგილზე ეწყო ის ჭურჭელი, რაც ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობის პერიოდში მიატოვეს და მოულოდნელად დატოვეს საქაურობა და წავიდნენ. ეს არის ყველაფერი ადგილობრივი ნაწარმი, მაგრამ აი ამ შესანიშნავ ჭურჭელს მიაქციეთ ყურადღება, რომლის მოცულობა არის 20 ლიტრი და ვერ წარმოიდგენთ როგორი მსუბუქია. ნახეთ, ერთ შეხედვით როგორი უნდა იყოს მასიური და მძიმე. ეს იმას მიანიშნებს, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ნაწარმია. სამოსახლო, სადაც უნიკალური თიხის ჭურჭელი იპოვეს, საკულტო ტაძარია, სადაც ქურუმები რიტუალებს ასრულებდნენ. აქ 2500 წლის წინ ნაყოფიერებისა და ცეცხლის ღვთაების სადიდებელს ამბობდნენ. ეს არის ადგილი, სადაც რიტუალები ტარდებოდა. აი ნახეთ, ეს ორი ჭურჭელი, ამ ჭურჭელებს ეწოდება თემიატერიონი. ეს არის რიტუალური ცეცხლის გადასატანი ჭურჭელი. ამას მხოლოდ ქურუმები ხმარობდნენ. და აი ამ თასით ხელში, ამ თემიატორიან ხელში სერდებოდა რიტუალი, აქ ერთო ცეცხლი და ასე ხდებოდა გადატანა ამ რიტუალური ცეცხლის. და აი როგორც ხედავთ, ორი ცალი არის აღმოჩენილი. ენახეთ ცეცხლის კვარი ძალიან კარგად ეწყობა, რომ ხშირად იყენებდნენ. ეს არის თავის ქალა, რომელიც იატაკის ქვეშ იყო ჩადებული. ეს არის დაკავშირებული წინაპრის კულტთან. ანუ რიგ შემთხვევაში სამარხებს მართავდნენ ხოლმე იატაკის ქვეშ წინაპრისას. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს წინაპარი, მისი სული იცავდა აქ მაცხოვრებებს შთამომავლობას. ეს აღმოჩენა ისტორიის უცნობ ფურცლებს შლის, დაკარგულ დროს და პერიოდს აცოცხლებს. ამიტომ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ წარმოებულ გათხრებში გრაკლიანის არქეოლოგიურ ველზე ერთდროულად 7 ქვეყნის წარმომადგენელი მუშაობს. ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად ქართული არქეოლოგიის სიღრმეებში ამერიკის და ევროპის უნივერსიტეტების სტუდენტები შედიან. ჯესიკა 2 წელია გრაკლიანს თხრის. ახლა არკენის ამქროშია. კინის საამქროში ვმუშაობ. ამ ქვის მაგიდაზე ალბათ რკინას აწრთობდნენ, აქ კი აცხელებდნენ. ცეცხლის კვარი ჩანს, ესე იგი აქ საცეცხლური იყო. ახლა ამ სექტორს ვწმენთ და ვნახოთ, რა დაგხვდება. ამ საამქროში დამზადებული საბრძოლო ნივთები, შრომის იარაღები და სამკაულები გრაკლიანელების ცხოვრებასა და გემოვნებაზე გვიყვებიან. ესე იგი გრაკლიანელები მე-6 საუკუნეში უკვე საკმაოდ დახვეწილ სამკაულს ატარებდნენ. ფაქტია, დისკო, რომელიც აღმოჩენილია გრაკლიანის გორაზე, არის ორნამენტული და ძალიან ლამაზი. ყველა შემდეგი ფენა ძველი წელთაღრიცხვის შემდეგი საუკუნია. 10 ტერასიდან ჯერ მუშაობა მხოლოდ 3-ზე მიმდინარეობს. აღმოჩენილ ცივილიზაციაში სრულდება ბრინჯაოს და იწყება რკინის ხანა. ვახტანგ გლიჩელი ამბობს, რომ ჩვენ ბევრად უფრო ნაკლები წარმოდგენა გვაქვს იმ საზოგადოებაზე, რომელიც მაშინდელ საქართველოში ცხოვრობდა. რეალურად ისინი განვითარების უფრო მაღალ საფეხურზე იდგნენ. მეცნიერების აზრით, ამას არა მხოლოდ ნაპოვნი ნივთები, არამედ გრაკლიანი გორის სტრუქტურაც ადასტურებს, რომელიც ბანიანი გადახურვით ტექნიკურად კარგად გათვლილი არქიტექტორის მიერ დაპროექტებული დასახლება იყო.
არქიტექტურულად ცალკეული მცირე მოცულობების ხა ყველაზე ფერზე ვერ ვისაუბროთ, მაგრამ ცალკეული მცირე მოცულობების კი აი ზედ მიწევნით არის გათვლილი კონსტრუქციულად და ფუნქციურად. არის რეგულირებული გეგმარება, ანუ ეს არ არის სპონტანური განვითარება, ერთი ნაგებობა მერე მეორე მიადგეს ასე შემდეგ. უნიკალურია საქართველოს ასეთი მასშტაბისა და ასეთი დაგეგმარების გამოსახლარი აქამდე არ ყოფილა. საკმაოდ ჭიდროთ არის ხო ხედავთ ამ ტერიტორიაზე განთავსებული ნაგებობები. აღმოჩნდა უამრავი იმპორტული ნივთები, რომელიც საკმაოდ დიდ მნიშვნელობას გვაწვდის თუნდაც სავაჭრო ურთიერთობების შესახებ. ადგილობრივი წარმოების არის კერამიკული ნივთები, რომლებიც აქ მზადდებოდა და იყენებდნენ ძველი გრაკლიანელები. ძალიან საინტერესო ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ თავისი რწმენით, თავისი წარმოდგენით იგივე შექმნეს მათ კავკასიაში პირველი დამწერლობა. ეს ნიშნავს ძალიან მაღალ განვითარებულ კულტურას. როცა ამგორაზე ძველი გრაკლიანელები ცივილიზაციას ქმნიდნენ, მაშინ დანარჩენ მსოფლიოში მნიშვნელოვანი ისტორიული და პოლიტიკური ცვლილებები მიმდინარეობდა. ეგრეთ წოდებული დიდი დაქვეითების პროცესი ძველ საბერძნეთსა და ხეთების იმპერიის განადგურება ახლო აღმოსავლეთში. აქამდე არსებული ისტორიის თანახმად კავკასია ცივილიზაციის ცენტრებთან დისტანცირებული იყო. მაგრამ ზუსტად ერთი წლის წინ ვახტანგ ლიჩელის აღმოჩენა მთლიანად ცვლის ისტორიას, მათ შორის კაცობრიობის ინტელექტუალურ წარსულს, რადგან გრაკლიანის გორაზე უძველესი დამწერლობა იპოვეს. სენსაციური კი თარიღია, რომელიც მაიამის ბეტა ლაბორატორიამ დაასუსტა. ქართული დამწერლობის განვითარების ისტორია, ეს არის ერთი ანბანის სამი ეტაპი: ასომთავრული, ნუსხური და მხედრული. მაგრამ ის, რაც გრაკლიანის გორაზე აღმოჩნდა, მთლიანად ცვლის არა მხოლოდ ქართული, არამედ მსოფლიო დამწერლობის ისტორიას. ლაბორატორიულმა კვლევებმა დაადასტურა, რომ გრაკლიანის გორაზე აღმოჩენილი აი ეს წარწერა ძველი წელთაღრიცხვის მე-11 მე-10 საუკუნეებისა. ენათმეცნიერები ამბობენ, რომ თუ დადასტურდა, რომ ეს ანბანია, მაშინ გამოდის, რომ გრაკლიანელები ფინიკიელებზე 200 წლით ადრე წერდნენ. ის სინჯები, რომელიც ჩვენ ავიღეთ აქედან, აღებული იქნა სამი სინჯი და გადაიგზავნა მაიამის ბეტა ლაბორატორიაში. ეს არის ეგრეთ წოდებული C14 დათარიღების მეთოდი, რომელიც ყველაზე პოპულარული და ყველაზე მიღებულია დღეს არქეოლოგიაში. და აი ამას წინათ მივიღეთ სრულიად სენსაციური თარიღი, რომ ეს წარწერა, აი რომელსაც ახლა თქვენ აქ ხედავთ, გაკეთებული არის ძველი წელთაღრიცხვის მე-11 საუკუნის მიწურულს, ან მე-10 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვის, ანუ რეალურად საქართველოს ტერიტორიაზე დამწერლობის ისტორია მოიცვა უკანასკნელი 3000 წელი. არც კი ივარაუდებოდა, რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-11 მე-10 საუკუნეში ჩვენ შეიძლება დამწერლობა ქონოდა. იყო ძალიან თამამი ვარაუდი ბატონი ივანე ჯავახიშვილის, რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-10 საუკუნეში ჩვენ დამწერლობა ქონდა და ეს როგორც ასია, მაგრამ აქ 300 წლით უფრო ძველი აღმოჩნდა რეალურად ჩვენი დამწერლობის ისტორია. ის, რაც აქამდე ამ ნაგებობის აღმოჩენამდე 1500 წელს მოითვლიდა ჩვენი საქართველოს და ქართული დამწერლობის ისტორია, ეხლა 3000 წელი გახდა და ეს თარიღი სრულიად უეჭველია, რადგან დადასტურებულია თანამედროვე დათარიღების მეთოდებით. ყველანი ხდებით სენსაციური აღმოჩენის მოწმე. რა აღმოჩენა ეს? არის აშკარად დამწერლობის ნიმუში, მაგრამ გვიქმნის უამრავ თავსატეხს. ყველაზე ადვილი გადასაწყვეტი აღმოჩნდა ერთი ქრონოლოგია. და დაუკვირდით, ბატონი ვახტანგ ლიჩელი, მე ვიტყოდი, უმაღლესი პროფესიონალი არქეოლოგი და ადამიანი, რომელსაც არქეოლოგიაში იღბალიცა აქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ათარიღებდა მას ძალიან ფრთხილად მერვე მე-7 საუკუნეებით ჩვენ წელთაღრიცხვამდე. მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, გარკვეულმა ლაბორატორიულმა საზღვარგარეთ ჩატარებულმა კვლევებმა თარიღი კიდე უფრო ხმად გადაწიეს ისტორიის სიღრმეში. ეს არის ჩვენი კულტურის ისტორიაში ძალზე მნიშვნელოვანი გადატრიალება. აი ეს თანდათან ვითარდება დამწერლობა, მაგრამ რისმა გორდაზიანი ამბობს, რომ გრაკლიანის გორა კაცობრიობის განვითარების ისტორიას ინახავს.
კატალოგში გვიჩვენებს აქამდე აღმოჩენილი დამწერლობის უძველეს ნიმუშებს. მსოფლიოში არსებული 14 დამწერლობიდან ქართული მეხუთე ადგილზეა, მაგრამ ახალმა თარიღმა დამწერლობის რიგითობა უნდა შეცვალოს, რადგან 3500 წლის წინანდელი ჩინური იეროგლიფებისა და ლურსმული დამწერლობის შემდეგ უცნობი მოხაზულობები, რომლებიც საქართველოში აღმოჩნდა, ყველაზე ძველია. დახვეწილი სისტემა დამწერლობის ამ პერიოდში, მართალი გითხრათ, ფაქტოლოგიურად დადასტურებული მე არ მეგულება. ამდენად ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ იმ დროს, როდესაც ერთის მხრივ არის თითქოს ევროპაშიც, მეგული სხვა საბერძნეთს ამხრივ, ხეთების იმპერიის ტერიტორიაზე დიდი დეკადანსის პერიოდი, აი აქ აღმოჩნდა რაღაც ისეთი, რამაც შეიძლება სრულიად ახალი ფურცელი გადაიცრალოს ცივილიზაციის ისტორიაში. ადგილი, სადაც დამწერლობის ეს ნიმუშები აღმოჩნდა, საკულტო ნაგებობაა. ნაყოფიერების ღმერთის სადიდებელი საკურთხეველი, რომლის ირგვლივაც მარცვლეულით სავსე თიხის ჭურჭელია შემოწყობილი. რადგან ჩვენ საკულტო შენობაში ვართ და აი შეწირულობები, რომელიც შემოწყობილია ამ საკურთხევლის გარშემო, სწორედ მაგის მანიშნებელია, ეს იყოს რა თქმა უნდა საკულტო დანიშნულების წარწერა. შეიძლება მაგიური ხასიათის წარწერა იყოს, რომელი მეღთაებისადმი მიძღვნილი, რაც არ არის მოულოდნელი, იმიტომ რომ ძველმა სამყარომ იცის ასეთი წარწერები. ჩვენ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს, რომ ამ წარწერის წამკითხველები მაშინ ქურუმები იყვნენ. არა, ეს არ იყო ის პერიოდი, როდესაც მთელი მოსახლეობა იყო განათლებული და წერაკითხვა ყველა მიცოდა. ამიტომ ეს უნდა გვახსოვდეს, და ქურუმებისათვის იყო ეს წარწერაც და მეორე წარწერაც, რომლის გაგრძელება აი თანდათან ჩნდება ახლა და ნახოთ რას მოგვიტანს. ახალგაზრდა არქეოლოგი სოფო პაატაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყველაზე იღბლიანი სტუდენტი აღმოჩნდა, რომელიც ამ სექტორში მუშაობს. ამ კვადრატმა საკმაოდ დიდი გამოცდილება მომცადა ინფორმაცია, რადგან ეს უნიკალური კვადრატია, უნიკალური ტაძარი არის და ანუ მსგავსი ჯერჯერობით არაფერი არ აღმოჩენილა საქართველოში და მე ვარ პირველი, ვინც შეეხო წარწერას და საკმაოდ ბედნიერი ვარ. ერთი წლის წინ ნაპოვნი ბილინგვის მიმართ ყველაზე ურწმუნო და სკეპტიკური დამოკიდებულება, როგორც მოსალოდნელი იყო ქართველებს ჰქონდათ და აღმოჩენას არასერიოზულად შეხვდნენ, მაგრამ მაიამის ლაბორატორიის დასკვნამ ყველა ეჭვი გაფანდა. ისმის კითხვა ეხლა, ეს რა სისტემაა? და უნდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ უამრავმა სპეციალისტმა ნახა, ისინი აღიარებენ, რომ ეს დამწერლობაა, მაგრამ რა სისტემაა, ვერ დაადგინეს. აი მე ვფიქრობ, რომ ველი, მართალი გითხრათ, ძალიან მოუთმენლად ველი იმას, როდის დარეკავს ბატონი ვახტანგი და იტყვის, რომ აი დანარჩენი კიდე წარწერები ეს გაგძელდა და ჩვენ აღმოვაჩინეთ სხვა წარწერები. ლოგიკით, არქეოლოგიური ლოგიკით ეს ასე უნდა იყოს. არის თუ არა მსგავსება რომელიმე დამწერლობასთან, ან ქართულ ასოებთან, რომელიც აქამდე იყო აღმოჩენილი? ესე იგი, აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირობითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ყველაზე მეტ მსგავსებას ეს ნიშნები გვიჩვენებენ თითქოს არამეულთან, მაგრამ საინტერესო ისაა, რომ მე-11 საუკუნე ეს ბევრად უფრო ადრეა, ვიდრე ეს პროტოარამეული რაღაცა დამწერლობა იყო. ამიტომ დღეს ამის თქმა ძალიან ძნელია. ერთადერთი, რაც იმეც იძლევა, ეს არის შემდგომი, ასე ვთქვათ, გაფართოება, აი ამ წრის. მე გონია და ბატონი ვახტანგი ჩელიც ამაში თითქმის დარწმუნებულია, რომ უნდა აღმოჩნდეს გაგრძელება ამ წარწერების იქვე გრაკლიან გორაზე. შინაარსი თუ გავიგეთ, რა წერია? ჯერჯერობით შინაარსზე საუბარი რთულია, იმიტომ რომ ამის დეშიფრირების პროცესი ახლა მიმდინარეობს. მე წარგენილი მქონდა რამოდენიმე ქვეყანაში, სადაც იგი რა თქმა უნდა აღიარებული იყო ისე, როგორც ქართულმა სპეციალისტებმა ივარაუდეს, რომ ეს უნდა იყოს ადგილობრივ მეტყველებას მორგებული დამწერლობა. და მთავარი ეს არის, რომ ჩვენ ორივე დამწერლობა გვაქვს, ორი სხვადასხვა სისტემის შესრულებული დამწერლობა. ერთზე კი არ არის საუბარი, ორ დამწერლობაზე და ორივესაც ერთი და იგივე თარიღი. ანუ ისინი არის 3000 წლის წინ გაკეთებული აქ ადგილობრივი მოსახლეობისათვის.
უძველესი დამწერლობის ორი ნიმუშისა და ასოთა უნიკალური მოხაზულობების დეშიფრაციის შემდეგი ეტაპი უახლოეს მომავალში კიდევ უფრო მეტ საიდუმლოს მოხდენს ნათელს. თუმცა თანამედროვე გრაკლიანელი და ამ უნიკალური ექსპედიციის მასპინძელი ვახტანგ ლიჩელი მიწისქვეშ არსებული არქეოლოგიის მომავალს განსაკუთრებული სიფრთხილით ეკიდება. ფაქტია, რომ დამწერლობა არის ცივილიზაციის ნიშანი და სამყაროს შეეძინა კიდევ ერთი ცივილიზაციის დიდი კერა. გრაკლიანის მრავალფეროვანი და მდიდარი აღმოჩენების მიუხედავად, საქართველოს ტერიტორიაზე განვითარების ასეთ მაღალ ინტელექტუალურ საფეხურს არავინ ელოდა. საქართველოს და მთელი კავკასიის ისტორია ერთ დღეში, თბილისიდან 40 კილომეტრში მისტიურმა და საიდუმლოებებით სავსე გრაკლიანის გორამ შეცვალა და ცივილიზაციის აქამდე უცნობი ვაკუუმი შეავსო.